ეს ჩემთვის მეორე და თეატრზე არანაკლებ საყვარელი სამსახურია, სადაც ჩემი უკვე 9 წლის ყოველი დილა იწყება. მე ვაღებ კაფეს და ყოველთვის მაქვს დიდი სურვილი, რომ პირველ სტუმარს მე დავალებინო ყავა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, ჩემ თეატრია, ჩემ პროფესია, რომლის გარეშეც მე არ მიცხოვრია და ალბათ ვერც ვიცხოვრებ. ორივე საქმე, რა თქმა უნდა, ძალიან შრომატევადია, ძალიან რთული, ძალიან ბევრ დროს ითხოვს. ხანდახან პატარა ბავშვებს ვეძახი. <laughs> ვერ მოვაკლებ ყურადღებას. და სამწუხაროდ არ მრჩება დრო ბევრი რამისთვის და ყველაზე მნიშვნელოვანისთვის, ჩემი ჯანმრთელობისთვის. ჩემ მეგობრებისგან გავიგე რეპრო არტის ჩექაპის შესახებ, სადაც ძალიან მცირე დროში, მოკლე დროში კომფორტულად მოგემსახურებიან და დღეს გადავწყვიტე, ვესტუმრო და მივიღო ჩემთვის ის სასურველი მომსახურება, რაც მე მჭირდება. გაამართლა რჩევა. დიდი მადლობა ჩემ მეგობარს რჩევისთვის. იქ დამხვდა ძალიან პროფესიონალი გუნდი, ქრისტინე ექიმი, ქამთა ექიმი, რომლებმაც ძალიან ზუსტად გამაგებინეს რა დროში, როგორ უნდა გავიკეთო ჩექაპი. ჩემთვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქალისთვის, ეხოსკოპია, ლაბორატორიული კვლევა და მე მგონი უკვე აღარაფერი შემიშლის ხელს, წელიწადში ერთხელ ძალიან მოკლე დროში გავიკეთო ჩემთვის სასურველი კვლევები. ჯანმრთელობაზე ზრუნვა მნიშვნელოვანი ინვესტიციაა. ჩექაპი ამისკენ გადადგმული სწორი ნაბიჯია.